BMG რათან ხეკნება ფინანსთა სამინისტროს დასათვლელი მიმდინარე წელს სახელმწიფო ქონების გაყიდვიდან შემოსავლების თვალსაზრისი წლის პირველ ნახევარში სახელმწიფო ქონების პრივატიზაციის გეგმა გადაჭარბებით შესრულდა და მთავრობამ თითქმის 63 მილიონი ლარის ქონება გაყიდა. საერთო ჯამში, როგორც BMG-ს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოდან აცნობებს, მიმდინარე წელს 678 ელექტრონული აუქციონი გამოცხადა. ეს მხოლოდ სტატისტიკაა და საინტერესოა რა მიზნები და გეგმებია ამ რიცხვებს მიღმა, ან ეკონომიკის რომელი სექტორები აქტიურობენ სახელმწიფო ქონების შეძენის პროცესში. Სწორედ ამიტომ ჩვენი სტუმარია სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს პრივატიზების დეპარტამენტის უფროსი ზურაბ წიკვაძე. Მადლობა ბატონ ზურაბ გაცემაში მოგვიწვევისთვის. თავდაპირველად გვითხარით, ეკონომიკის რომელმა სექტორებმა გაინაწილეს, ასე ვთქვათ, ის ობიექტები, რომელიც ამ ექვსთვეში უკვე გასხვისდა და შესაბამისად რა საინვესტიციო პროექტებს უნდა ველოდოთ უკვე ამ გასხვისების შედეგად? პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის. ძალიან საინტერესო არის აღნიშნული სფეროში ინფორმაციის გაცვლა. მინდა გითხრათ, რომ 2018 წლის პირველი ორი კვარტალი მაღალი აქტივობით აღინიშნება როგორც საინვესტიციო, ასევე საპრივატიზებო თვალსაზრისით. გამოკვეთილი არის, რა თქმა უნდა, ის სექტორები, რომელიც მოწინავე არის პრივატიზების და ინვესტირების მხრივ. აქ უალტერნატივო არის ტურიზმის სფერო. შეგვიძლია ვთქვა, რომ ათამდე მსხვილი ობიექტი არის გასხვისებული ტურისტული მიმართულებით. ეს არის 50 ქონება თქვენი სასტუმროსათვის პროექტი, სადაც დაახლოებით 50 მილიონ ლარამდე ინვესტიცია არის უკვე მოსალოდნელი და საპრივატიზებო თანხები დაახლოებით ნაწილდება 30 მილიონ ლარამდე, რომელიც ამ სექტორიდან შემოსული. ვადაში როგორ არის საშუალება? ეს ვადები არის კონკრეტულად განსაზღვრული წინასწარ, მათ საშუალო დრო უკავშირდება 24-დან 36 თვეს, ანუ 2-დან 3 წლიან პერსპექტივაზეა საუბარი, როცა უნდა შეიქმნას სასტუმრო ინფრასტრუქტურა, მან უნდა დაიწყოს ფუნქციონირება. ახტალის კურორტის საინვესტიციო პირობები როგორია? ახტალის კურორტის საინვესტიციო პირობებიც, რა თქმა უნდა, მსხვილი საინვესტიციო პირობებს გულისხმობს. მისი ჯერ მხოლოდ ფისკალური ეფექტი ავიღოთ საპრივატიზებო თანხა, ასე მსხვილია, 4 მილიონ ლარამდეა მისი ღირებულება, რომელიც უკვე მიიღო სახელმწიფო ბიუჯეტმა. ხოლო რაც შეეხება საინვესტიციო ფონდს, 12 მილიონი ლარი, საკმაოდ დიდი აქტივობა, რომელიც ინვესტორმა არანაკლებ 12 მილიონი ლარის საინვესტიციო აქტივობა უნდა განახორციელოს მთლიანი კურორტის აღდგენისათვის და სასტუმრო ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის. კიდევ ერთ კონკრეტულ ობიექტზე კითხავთ, ათენელის რეზიდენცია რჩება თუ არა ისევ საპრივატიზაციო? სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს სხვადასხვა დროს მსხვილი საპრივატიზებო ობიექტების შესახებ ინფორმაცია ათ საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა, ქონდა მიწოდებული, მათ შორის გაჟღერებულიყო ათონელის რეზიდენციაც. ბოლო ინფორმაცია არ გვაქვს. თუმცა ჩვენ ამ ეტაპზე აღნიშნული ქონების პრივატიზებას არ განვიხილოთ, მაგრამ გამდინარე პროცესებისა სამომავლოდ აბსოლუტურ გამორიცხვას ამ ობიექტის პრივატიზებას. რაზე ეს დამოკიდებული? ბუნებრივია, დამოკიდებულია შეთავაზებაზე, მოთხოვნილებაზე, ასევე იმ სახელმწიფო უწყებების. შეთავაზებები არის? შესაძლოა სხვადასხვა დროს იყოს გაჟღერებული შეთავაზები. ამ ეტაპზე რაიმე შეთავაზებას აღნიშნული ობიექტზე არ განიხილავს და მე მაინც მინდა შევეხო ძირითად საკითხს, რომელიც უკავშირდება სახელმწიფო ქონების პრივატიზების შედეგად ბიუჯეტისთვის ბიუჯეტში მობილიზებული თანხების ოდენობას. მინდა აღვნიშნო, რომ 60 მილიონი არის ის თანხა, რომელიც გათვალისწინებულია არამატერიალური, არაფინანსური აქტივების პრივატიზების შედეგად ბიუჯეტში წლის მანძილზე მობილიზებადი შესატანი თანხების სახით. ორ კვარტალში, ნახევარწელში, სააგენტო შეძლო ის, რომ 104%-ით შესრულდა უკვე წლის მთლიანი ბიუჯეტი, რაც აბსოლუტურად მეტყველებს იმაზე, რომ მაღალი მოთხოვნა ბიუჯეტი იყო დაგეგმილი, ცოტა ისე რა ქვია, არა რისკის გარეშე და პესიმისტურად თუ არა? ჩვენ თუ გავითვალისწინებთ კარგი მუშაობის შემდეგ, ჩვენ თუ გავითვალისწინებთ, რომ აი დაუშვათ რა იყო წინათლის ბიუჯეტი ამ თვალსაზრისით გათვალისწინებული. 80 მილიონი ლარი იყო 2017 წლის ფარგლებში. 17-ზე მეტი შემოვა. ხო, 80 მილიონი იყო ის თანხა, რომელიც 2017 წლის პრივატიზების შედეგად მისაღები თანხის სახით იყო ბიუჯეტში გათვალისწინებული. თუ გავითვალისწინებთ, რომ უკვე წელს 6 თვეში 63 მილიონი ლარის საპრივატიზებო თანხა არის უკვე ბიუჯეტში მობილიზებული, ეს მეტყველებს, რა თქმა უნდა, მოთხოვნის ზდაზე
და ასევე პროაქტიული გაყიდვების ეფექტურ გამოყენებაზე, რომელსაც მიმართავს ჩვენი სააგენტო. აი, ყველაზე მთავარი წელს და იმ მსხვილი ობიექტები გითხეთ, რა არის გასაყიდი წლის ბოლომდე, რა გაქვთ გეგმაში თქვენ? ჩვენ უფრო კომპლექსურ პრივატიზებასთან დაკავშირებით გვა გეგმები, რაც გულისხმობს არა მხოლოდ ერთი ობიექტის გაყიდვას და ერთ ობიექტში გარკვეული ეფექტის მიღებას, არამედ მთლიანი რეგიონის ფარგლებში გარკვეული საპრივატიზებო პაკეტის მომზადებას. მინდა გითხრა, თუ ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც სააგენტოს ამჟამად გააჩნია, ეს არის წყალტუბოს ბალნეოლოგიური კურორტი, სადაც 10-ზე მეტი ყოფილი სანატორიუმი სახელმწიფოს გააჩნია საკუთრებაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუნდაც ინტერესთა გამოხატვის ფორმატში შესაძლოა სააგენტო შეთავაზო საზოგადოებას აღნიშნული კურორტის განვითარება კომპლექსურ წლის ბოლომდე, თანმიმდევრულად იქნება ეს განხორციელებული, იგივე სანატორიუმი მეგობრობა, სანატორიუმი წარმოება და სხვა. რა თქმა უნდა, პრეზენტაცია იქნება ერთიან ფორმატში, თუმცა თითოეულ ობიექტთა მიმართებაში მივიღებთ ჩვენ ინდივიდუალურ წინადადებებს, რაც ინვესტირებისთვის და ასე ვთქვათ კონკურენტული გარემოს შექმნისათვის კიდევ უფრო უკეთეს სიტუაციას და გარემოს იყო აქამდე, ამას შეუშალა ხელი კურორტს განვითარებაში? ნამდვილად არ შეუშლია ამას ხელი, მინდა გითხრათ, თუმცა ალბათ ჩვენი სახელმწიფო და მასში საინვესტიციო აქტივობები, რაც ფიქსირდება, დღეს მზად არის იმისათვის, რომ მიიღოს გავსი ოფერი, რასაც პირობითად ვერ ვიტყოდით 2013 ან 14 წლის დასაწყისში, ან კიდევ მოგვიანებით პერიოდში, როცა უკვე მზარდი ხდება ტურიზმის სფერო, მოთხოვნილება ამ სფეროში. ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ წყალტუბოს ბალნეოლოგიური კურორტი კომპლექსი განვითარდება ერთობლიობაში და წელს გვექნება გარკვეული შეთავაზებები საზოგადოებისათვის. იმედია, შეთავაზებებზე იქნება შესაბამისი გამოხმაურება წელს. ძალიან იმედოვნებ ჩვენს. ზურაბ ტექვაძე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა ამას გადაცემაში მომწვანებისთვის.